ვაა ანტონიჩ როგორ ახალ შე როგორ ახალ ბიჭო ა რა სიზავ ნელნელა ა რა ე ცოლი მომყავს ბიჭო ცოლი ჩემი თამუნა რა გეჩქარება ბიჭო კი მარა გაგებლო გამოგებლო ჯერ რა რაღა უნდა ვიარო რაც მე ვიარი ანტონიჩ თან ახლა თუ არ მოვიყვანე ერთ თვეში მაქსიმუმ უეჭველი უნდა მოვიყვანო და არა ახლა მოვიყვანთ ხო ვიფიქრე რა ერთ თვეში რატო მე რა აღარცალია არა ბიჭო მე აშკარად დაეთყობა რომ ორსულად არის ხო გესმის და ფეხზი მე ქალს ოჯახში როგორ შევიყო შე დაგითხარი მე როგორ შეიძლება შეყვარებულთან მაგის გაკეთება რა სიტყვია ნათესავები მეზობლები მეგობრები ბირჟაზე უბანში ბიჭები არავისთვის არ მithქოს მარტო შენ გეუბნები ბიჭო მე კი მეუბნები მაგრამ ჩემი სიმბრალის ამბავი ხო ვიცი უშნო ლაპარაკი ვიცი ხოლმე სიმბრალეში რაღაცა სადმე არ წამოვაყრანდა არა მე კი არ მინდა მაგრამ ისე მერე რო გაუგო მშობლებმა ხო მოკლეს საწყალი ა? ბიჭო იმას აუჭეს თუ ძმა ხარ ა? გაგებული მშობლები ხარ თანამედროვე. მე მკითხე მამაჩემა რომ გამიგოს მომკლავს ა? ბიჭო მერე შეყარებულთან ქორწილამდე სექსი ვის გაუგი ა? მერე რო აღარ მოგინდეს ეს გოგო და გადაგიყვარდეს და აღარ შეირთო ცოლად ხო დაღუპე საწყალი გოგო. მომისმენი ანტონიჩი. სახლი მე არა მაქვს, კარი მე არა მაქვს, ხელფასი მე არა მაქვს, სამსახური მე არა მაქვს. 20000 მაქვს ბანკის ვალი. ჯმაიც მომყვება ცოლა და ამაზე მეტი დაღუპვა რა გაგდგინდა რა ვიცი რა მომისმენ სექს ქორწილამდე შეიძლება ქორწილშიც შეიძლება ქორწილის მერეც შეიძლება და შე რო კონდა შეყვარებულთან სექსი ქორწილამდე კაი იყო მე კი მქონდა ბიჭო მაგრამ იმას კი არ ვეუბნებოდი რომ მქონდა არც მე არ მithქვანს არც მე არ მithქვა აბა ეგრევე ვიღაცა მოუთხრა ო ამაშია საქმე მე იმაზე დაფიქრებულ ხარ რითი უნდა იცხოვროთ ა როგორ ახლა წარმოიდგინე ქორწილი ხომ უნდა გადაიხადო უნდა გადაიხადო სადმე ხომ დაიცხოვროთ უნდა იცხოვროთ რა შემოსავალი ექნება თქვენ ოჯახს მე დაფიქრებულ ხარ ამაზე ა ბიჭო ჯერ არ მიფიქრია მაგრამ мама ჩემს ვეთყვი თამუნა ეთყვის მისწრობლებს მეც ვეთყვი ბოლო-ბოლო მისწრობლებს და ხა შვილები ვართ გაგვიგებენ ბოლო-ბოლო შენ ცეთყვი რა მოიცა იცნო შენ იმისწრობლებს აბა არ ვიცო ანტონი შენ ყოჩავს მო იცი რა მშობლები ხა ო აბა მამამისი არის ძველი მოჭიდავე აი გას დედა ყავს კარატისტი უიმე არ გადამრიო უიმე ყავს ანტონიჩი ორივე მსოფლიო ჩემპიონები არიან ძიუდოში ბიჭო ესე იგი შენ ქორწილში ვიღაცა ოლიმპიური ჩირაღდნის რომ შემოვარდეს არ უნდა გამიკვირდეს ხო გაგიკვირდეს რა იფრამეს ვერა ვერა ვერცერა ვერცერი მაგრამ ისე ერთი კარგია ასეთი ოჯახის წევრები რო ხარ რა რატო რატო იმიტომ რომ ბიჭო იმათი ოჯახის იმ გოგოს ოჯახის წევრები არის შენი ოჯახის მყარად შექმნის გარანტია აბა ო მართალი ხარ ანტონი ო დაუფიქდება თუ არა ძალიან მაგარი მშობლები ყავს ძალიან მაგარი თანამედროვე გაგებულები რა ჩემი თუ არ მჯერა აგერ მოვახლა ჩემი თამონა ჩემი სიხარული და თვითონ კითხე აჰა ჩემი სიხარული ჩემი ლამ რა გჭირს საყვარელო ეგ რა არის გაიგეს შემო მშობლებმა და ისე გაეხარდათ, ისე გაეხარდათ. ერთი სული მაქვს როდის გავისთან ჩემი სიძესო. მოძიარება ხარეთ. იქნებ. გადავდოთ, ა?